Sagamshi do visat cu anul curat curierii pe. Sandro Kachakhidze autogasalea 8 ore izgan malovashi magiqobit rakhteba Ukrainashi omis 63 dges. Omis 2 tvis tavze sabzolo masalebis maragi izrdeba rats Ukrainistvis gamarjobis shansebs zrdis. Amerikam Ukrainas M777 tipis 155 mm-iani kalibris jer 18 kholo shemdeg damatebit 72 haubitsa misa. Ai soret am tipis haubitsaze saubari romosats akhla tken studiashi. M777 tipis haubitsas sheuzlia svadasva sakhis churvis gasrola machoris reaktivuli da GPS-it martuli churvebis isris 30-dan 70-amde kilometrze. Modernizebuli haubitsis transportireba upro martivia. M777 transportireba shesadzlebelia vertmprenis sakidit satransporto tvitmprinavebit rogoritsa magalitad C-130, iar șesadzrebelia misi buksireba nebismer saturto mankanaze romelits 2.500 tonaze metsitsons. Თავდაპირველად ამერიკამ უკრაინას 40.000 ხოლო შემდეგ 144.000 ერთეული ჭურვი გადასცა. ასეთი ჰაუბიცის სამართავად საჭიროა მინიმუმ 5 სამხედრო მოსამსახურე. საარტილერიო დანადგარი საბრძოლო მდგომარეობაში მოსაყვანად კი საჭიროა 6 წუთი და 10 წამი. Ის იყენებს ცეცხლის მართვის ციფრულ სისტემას, მისი საშუალებით ხდება ნავიგაციის დამიზნების და თვითლოკაციის უზრუნველყოფა, რაც ქვემეხვის მოქმედებაში სწრაფად მოყვანის საშუალებას იძლევა. Ამერიკის გარდა M777 ტიპის ჰაუბიცები უკვე გადასცა უკრაინას კანადამაც. Ამ შემთხვევაში საუბარია 4 ერთეულზე. Კანადას არსენალში ასეთი სულ 37 ერთეული ჰაუბიცა აქვს, რომლებიც ავღანეთის ომის დროს შეიძინა. Kiev სამხედრო შეერაღებას ასევე აძლევს გერმანია, საფრანგეთი, ბრიტანეთი, ავსტრალია და ბალტიისპირეთის ქვეყნები. Ucraina ძლიერდება ათასობით ტანკ საწინააღმდეგო იარაღი, ხელყუმბარები, სარაკეტო გამშვებები 40 ქვეყნის თავდაცვის მინისტრი უკრაინის სამხედრო დახმარების საკითხზე შეთანხმდა. Დახმარება, რომელიც უკრაინაში იგზავნება, არის მასშტაბური. Sandro Sanaia შემოერთდება ახლა კურიერი პიესის სტუდიას და ვისაუბრებთ რა შეიარაღებით ძლიერდება უკრაინა. Sandro საღამშვიდობის. Საღამშვიდობის. Sandro, იზრდება იმ ქვეყნების ჩამონათვალი, რომლებიც უკრაინას დამატებით შეერაღებას აძლევენ. Ჩვენ უკვე ვისაუბრეთ სამხედრო დახმარების ნაწილზე. Მოგვიყევი კიდევ რით ივსება უკრაინის არსენალი. Ვითხიანი ფიქრის შემდეგ, სწორედ რამშტაინის ბაზაზე შეკრების შემდეგ, როდესაც 40 ქვეყნის თავდაცვის მინისტრები შეიკრიბნენ, გადაწყდა, რომ გერმანია დიდხნის ფიქრის შემდეგ დაეხმარება უკრაინას სამხედრო შეიარაღებით. Ამ შემთხვევაში გერმანია არის ქვეყანა, რომელიც გადასცემს უკრაინას ჰაერსაწინააღმდეგო ეგრეთ წოდებულ ტანკებს, თუმცა ეს არ არის ტანკი, არამედ ეს არის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა, რომელიც არის მოძრავი, მას გეპარდის სახელით იცნობენ. Თუმცა ეს დიდხნია ფიქრის შემდეგ გადაწყდა, ასე მოგეხსენებათ ისიც, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ოლაფ შოლც უშუალოდ გერმანიის კანცლერს, უშუალოდ თავისი პარტიის შიგნითაც და ხელისუფლების შიგნითაც აკრიტიკებდნენ იმის გამო, რომ უკრაინის მიმართ გერმანიას არ ჰქონდა აქამდე სამხედრო დახმარება გაწეული. თუმცა, როგორც გერმანიის თავდაცვის მინისტრმა კრისტინე ლამბრეხტმა განაცხადა, გერმანიის არმიაში არსებული უკვე ჩამოწერილი 10 წლის წინ წერილი გეპარდები გადაეცემა უკრაინას, ანუ გერმანია მისცემს საშუალებას, რომ კონკრეტულ კომპანიას, რომელიც აწარმოებს ამ შეიარაღებას, გადასცენ, მისცემს უფლება, რომ გადასცეს ეს შეიარაღება უკრაინას, რაც დაეხმარება უკრაინას იმაში, რომ მოძრავი ანტისაჰაერო საზენიტო სისტემა, გეპარდის სახელწოდებით ცნობილი, 40 კილომეტრის რადიუსში გაანადგურებს თითქმის ყველა საჰაერო საშუალებას, რომელიც გადაიფრენს უკრაინის თავზე. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ ეს სისტემა არ არის ახალი და შეიძლება არ ასე ვთქვათ, არ აკმაყოფილებს დღევანდელი რეალობის სტანდარტებს, მიუხედავად ამისა, მაინც უკრაინელმა სამხედროებმა ჯერ არ იციან ამ სისტემის გამოყენება, რადგან ეს არის მათთვის მეტად უცხო ტექნიკა. სწორედ ამიტომ გადაწყვიტა გერმანიამ აიღოს პასუხისგებლობა საკუთარ თავზე და უშუალოდ გერმანიის მიწაზე, ნატოს წევრი ქვეყანა, მოგესალმებით გერმანია, გერმანიის მიწაზე გაწვრთნან უკრაინელი სამხედროები. ამას ამერიკას ადასტურებს და ასევე ჩვენ მაყურებელმა კარგად იცის ისიც, რომ ამ დღეების განმავლობაში არასაჯაროებდა ამერიკა იმ ქვეყნის დასახელებას, იმ ქვეყანას, რომელიც უშუალოდ მიიღებდა მონაწილეობას უკრაინელი სამხედროების სხვადასხვა ტექნიკით გაწვრთნაში. და ჩვენ უკვე ეს ვიცით, რომ ეს ქვეყანა ამ შემთხვევაში არის გერმანია, რომელსაც სადაც დაეუფლებიან უკრაინელი სამხედროები უშუალოდ გეპარდის მოხმარებას ისწავლიან.
Sandro, Germania, America, Saprangeti, am cuvântul ce am unat valci, ASEV, Aris, Cehetii, Canada, Didi Britaneti, Riti Ehmarebian, S. Cuvântul Ucraina. Saprangeti, Aris, Riti Ehmarebian, S. Cuvântul Ucraina, mobiluri, haubicit, S. Gahlaut, Angulit, Cezari, Mas, S. Cuia, S. Ormuzat, Hutmeti, Milimetri, Tvitmawali, S. Ormuzat, Hutmeti, Milimetri, Cuvântul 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 Ecuși, ჭური გაისროლოს ის ხახლავთ 8 რვაზიანი მას აქვს 8 საბურავი და ასევე აქვს ავტომატური დატენვის სისტემა და ასევე შიდა სანავიგაციო სისტემა, რაც საშუალებას მისცემს უკრაინელ სამხედროებს, რომ ძალიან სწრაფად გადაადგილდნენ, გაისროლონ ეს ჭურვები, რომელიც არის გაისროლი და დაივიწყე ტიპის, ანუ მათ შეუძლიათ დაუმიზნონ, გაისროლონ და შემდეგ უკვე გამომდინარე იქიდან, რომ ეს სისტემა არის მობილური, მობილური ჰაუბიცა, მათ შეუძლიათ ძალიან სწრაფად გადაადგილება, შეუძლიათ გაისროლონ რუსული სამხედრო შენაერთების წინააღმდეგ და უკვე შემდეგ გადაინაცვლონ სხვა ტერიტორიაზე. Კიდევ ერთი ქვეყანა, რომელიც დაეხმარება უკრაინას, გახლავთ ჩეხოსლოვაკია, რომ ჩეხეთის რესპუბლიკა, უფრო სწორედ ბუდიშვილი ამისთვის, ჩეხეთის რესპუბლიკა გადასცემს ეგრეთ წოდებულ გვოზდიკებს, ასე ქვია, მოძრავი ჰაუბიცა არის, მოძრავი საარტილერიო სისტემა გახლავთ ესეც, რომელიც ვიზუალურად ძალიან ჰგავს ტანკს, თუმცა ეს ტანკი ნამდვილად არ არის, ეს არის ჰაუბიცა, რომელიც ძალიან გამოადგება ამ შემთხვევაში უკრაინას ბრძოლის ველზე. Და ასევე ყველაზე, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დახმარება, ეს გახლავთ ექსკალიბურის ჭურვები, 155 მმ-ის ჭურვი, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი ტიპის ჰაუბიციდან გაისწრიან მას, ეს იქნება M-7077, თუ ნებისმიერი სხვა, მისი რადიუსი 30 კილომეტრიდან 70 კილომეტრამდე მერყეობს და იგი არის GPS-ით მართული. ხოლო ის, რაც გამოარჩევს ყველა სხვა ჭურვისგან ექსკალიბურის ჭურს, არის ის, რომ როგორც ჩვენ მაყურებელი ეკრანზე ხედავს, ის სტატიკურ სამიზნეს ხვდება ზემოდან და ამ შემთხვევაში თუ ეს სტატიკური სამიზნე აღმოჩნდება რუსული ტანკი, მოგეხსენებათ, რომ ტანკებს და განსაკუთრებით რუსულ ტანკებს ზედა ნაწილი, ჯავშანის ზედა ნაწილი აქვს მეტად თხელი, ის გახდება აუცილებლად ექსკალიბურის ჭურვის მსხვერპლი და როგორც ხედავთ, ჯაველინის ტიპის არის, შეიძლება ასეც უწოდოთ, რადგან ის ზემოდან ეცემა სამიზნეს და ახლობით იგივე პრინციპით მუშაობს, როგორც ჯაველინი. იგივე პრინციპით, უბრალოდ გაცილებით უფრო მსხვილი კალიბრის არის და გაცილებით უფრო გამანადგურებელი აღმოჩნდება ეს. Მადლობა, სანდრო სანაია საუბრობდა კურიერი პიესის პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი შეგვიძლია მიმოვიხილოთ, რა ხდება ფრონტის ხაზზე. Რუსეთი განაგრძობს უკრაინის აღმოსავლეთს და სამხრეთზე. თავდასხმას გასული დღეღამის განმავლობაში რუსეთმა დონბასში ზერეჩნოვის და ნოვოტოშოვკას დასახლებულ პუნქტებზე კონტროლი დააწესა. რუსეთის ჯარებმა დაარტყეს სტრატეგიული მნიშვნელობის ხიდს ოდესის ოლქში. ადგილობრივი ხელისუფლების ოფიციალური ინფორმაციით დაზიანებულია ხიდი ზატოკის რაიონში. Რუსმა ოკუპანტებმა უკრაინაში ლუგანსკის ოლქის ქალაქები და სოფლებიც დაბომბეს. იერიშმა გაანადგურა და დააზიანა სახლები, აგრეთვე სკოლის შენობაც. Არის მსხვერპლიც. ქალაქ პრივილიაში 68 წლის მშვიდობიანი მოქალაქე ადგილზე მაშინ დაიღუპა, როდესაც რუსების მიერ ნასროლი ბომბი სახლის ეზოში ჩამოვარდა. ამის შესახებ ინფორმაცია ლუგანსკის რეგიონული სახელმწიფო ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გაავრცელა. Უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა გასულ დღეღამაში მტრის 4 ერთეული სპეციალური და 17 ერთეული ჯავშან ტექნიკა, 3 სპეციალური საინჟინრო და 16 საავტომობილო ტექნიკა, ასევე 3 საწვავ გამმართველი და 1 საზენიტო მოწყობილობა გაანადგურეს. ამ ინფორმაციას აქვეყნებს უკრაინული მხარე. რუსი ოკუპანტები კი უტევენ ხარკოვს, უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქს. ქალაქში მძიმე ვითარება არის, სადაც იერიშები მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა. ხარკოვის ოლქის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, იერიშის შედეგად დაიღუპა 3 ადამიანი, დაშავდა მინიმუმ 15 პირი, ასევე საუბარი არის, რომ განადგურდა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. რაც შეეხება მარიუპოლს, მარიუპოლის ციხესიმაგრედ ქცეული აზოსტალის ქარხანა ისევ იბომბება. მეტალურგიული კომბინატის მიწისქვეშა ქალაქში კვლავ მარიუპოლის მცველები რჩებიან, მათთან ერთად არიან მშვიდობიანი მოქალაქეები, მათ შორის ბავშვები, ქალები, ასევე მოხუცები. მიუხედავად მოსკოვის არაერთი დაპირებისა ჰუმანიტარული დერეფნების გახსნის შესახებ, საჰაერო თავდასხმები აზოსტალის ქარხანაზე არ წყდება და არც მწვანე კორიდორები იხსნება. ქარხნის ტერიტორიაზე, ასევე ტერიტორიის ნაწილზე გრძელდება ქუჩის ბრძოლებიც.
Dogorc Britanetis dazorov atskhadebs rusets zalian shezghuduli saheru tsnoma aqs Ukrainis chdiloitsa da dasavletchi rasats shetaviti mokmedeba daqavs sho radiuze mokmedi saraketo iaragis gamoqenebamde Britanetis tavdotsis utsqebis informatsii tve Rusetis mokmedebebi dziritadat kontsentrirebuli aris Ukrainis samkhredze da aghmosavletze rogorc uqa visaubret Rusetis sakhmeleto zalebistvis dakhmarebis mitsodebazets aris aseve saubari am dazorvis informații damate vitanse veați cadem rom Moscovi cuavați Egeps miza și Ucrainis samhedro obiectebs da logisticuri infrastructura scoernis maștavit. Sam ministru miutite samo calcopi repșoris magalim scorpli saptezeți da țărstrom Ucrainis saporto calaca na Mariupol și Rusetis dar mă bisumbra ulesova sau raudot horțel deba ara mizan mimartuli tavisupali vardinis mkone bombebici. Rusetis samizni aseve Ukrainis samkhreti okupantebi uteven Khersonis olks. Ukrainis samkhretshi mdebare khalakshi khalaki Khersoni Rusetis mier okupirebuli aris martidan. Ukrainis khelisuflebis informatsiit uakhles momovalshi Ruseti ak egret zodebuli referendumis chatarebas gegmaus kidev erti egret zodebuli sakhakho respublikis chesaknevat. Am gegmis arsebobas aseve adasturebs didi Britanetis dazvervats. Khersonshi adgilobrivma mtskhovreblebma dges pseudo referendumisa da Rusetis okupatsiis tsinaagdeg mshvidobiani sa protestul acția gamartes, tumța rusă mai izdașați. Ocupantii ruseti utevs Nikolaevsat sadat sa upiratesoba akhla ukrainelebs aqts Ukrainis sheeragabulma zalebma Nikolaevis olkshi tsarmatebuli kontrshetebis shedegad sami dasakhleba gaatavisuples es aris khalak Khersonis chtilo dasavletit mdebare Shirokie Lyubine da Novopetrivkis dasakhlebebi rus samkhedroebs mtsdeloba khondat Khersonis olkidan sheetiat Nikolaevis randomime sopelze matchoris Novazariasa da Tavris mimart Tumța, როგორც ucrainul im care ați cadep să ucrainele bist armate boli contrari și ședegat, a că rusebma bucanda ihies. Ucrainii sarmis samkhreti sardloba aseve atskhadebs rom shauzghvashi mdebare kunzul Zmeinze ierishi miitanes Rusetis samkhedro zalebis pozitsiebze mat choris martvis punktzets. Sardlobis informatsiit tve ganadgurebulia okupanti kveqnis sazenito saraketo kompleksi Strela 10. Kunzuli Zmeini romelits strategiuli mnishnobis aris rusma samkhedroebma umis daqebidan maleve daikavs, tumtsa misi gatavisupleba ukrainelma jariskatsebma randomime dgeshi shezdes. Ასეთი არის ვითარება ფრონტის ხაზზე და ქალაქები, რომელიც მუდმივად იბომბება აღმოსავლეთი და სამხრეთი. აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების პარალელურად შედარებით სიმშვიდე არის უკრაინის დედაქალაქში, კიევში, ხვალ გაეროს გენერალური მდივანიც უნდა ჩავიდეს ანტონიო გუტიერეში, უკრაინაში რუსეთიდან ჩავადა პრეზიდენტ ვოლოდიმერ ზელენსკისთან შეხვედრას გამართავს. თამარ ურუშაძე და ზურაბ მანაგაძე მუშაობენ კიევში. თამარ, საღამო მშვიდობის, გვითხარი როგორი მოლოდინები არის ოფიციალურ კიევში? Moscova a ambos maranari შეთანხმება გუტიერესთან მწვანე დერემთებთან დაკავშირებით მიღწეული არ არის. Ამ საკითხზე განსხვავებული ინფორმაცია სავრცელებენ მხარეები. Მოდით მივყოთ ქრონოლოგიურად იმ განცხადებებს, რომლებიც მოვისმინეთ. Ამ დროისთვის ანტონიო გუტიერესი სულ ცოტა ხნის წინ ჩამოვიდა კიევში. Მან დაწერა ტვიტერზე, რომ ის აქ არის და განაგრძობს მუშაობას მწვანე დერეფნების პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით. ხვალ შეხვდება ვლადიმერ ზელენსკის და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრ დიმიტრო კულებას, რომელმაც მანამდე ის გააკრიტიკა იმის გამო, რომ ჯერ გუტიერესი ჩავიდა მოსკოვში და მხოლოდ ამის შემდეგ ჩამოვიდა კიევში. Მან ასევე ისიცხა, რომ გაეროს ხელეწიფება ამ პრობლემის მოგვარება, თუ გუტიერესი გამოიჩენს პრინციპულობას, ხასიათს და პოლიტიკურ ნებას. გამოიჩინა თუ არა გუტიერესმა ხასიათი, სიმტკიცე და პრინციპულობა, რა ვიცით აი ამ შედეგების შესახებ. თავდაპირველად გაეროს გენერალურმა მდივანმა ამ შეხვედრების დროს განაცხადა, რომ შესთავაზა რუსულ მხარეს შეიქმნას მწვანე დერეფნების გახსნასთან დაკავშირებით ტაქტიკური საკონტაქტო ჯგუფი, რომელშიც ჩევლენ გაერო, წითელი ჯვარი, უკრაინული და რუსული მხარეები. Gutierreshi ambobs, rom unda mohtes ceckhlis sheqota imisvis, rom am derepnebma imushaos satanadot. Man aseve tkva, rom gaero ar aris molaparakebebis monatsile, magram gaaketebs qvelapers imisvis, rom vitareba ganimohtos. Amis shemdeg uko gaeros generaluri mdivnis presspikerma daadastura, rom Vladimir Putini shesadzloa datakhmdes Mariupolidan Azovstalis kharkhindan samkhedroebisa da mosakhleobis evakuatsias. Amis mere iqo Vladimir Putinis განცხადება, რომელსაც დეტალურად არ უსაუბრია დერეფებთან დაკავშირებით, თუმცა მან თქვა, რომ მოლაპარაკებებში იყო გარღვევა მაშინ, როდესაც დიალოგის ერთ-ერთი რაუნდი შედგა თურქეთში, თუმცა შემდეგ ბუჩას მოვლენებმა ეს დიალოგი შეაფერხა.
dar ați comisi situat rol scuat provocația radgat Rusia tischeli rogoți Putin i ambos am mulene și ar urevia. Vladimir Putin mat cu aisiți rom is elu de barom și de ghianic neba es molo paragebevi. Și de ghihogă pescovis canți hadeba Rusia dis prezent dis pres piker mat cu arom arena eri și tahmeba. Cioane de repne pentru dacă și revit fareb și ori Așem gara, putere reștea sau bristros, mantcoarom, gairus generalul am divan mai sacet hițin, am văzut am temeze, daiți o saubari, tunța ședeghiz gare și anu arena e ședeghi ahla, Andrei me mihțeul și tehvevam, tu am de repne bisgaxna sunt dacă au și rebit arar se box. Da, asta e mandama, da, isicrom, isacit higa, dar ceba ganhilvi sagnat. Tumca sacit higa ganhilvi sagane nișneaus dros, da, estro, mariu polelebs arab. Timit orom, azovis batalion, zalem zime glomare obașim popeba, da, sate bida, sute bitski matui sari sahla gadam scoti. Dres Antonio Gutierrez, ucrainis cekievis de dekalakidan, ucrainis de dekalakis centri dan mimartes, azovis dam solebis, solema, debma, isinigam uvidien, da, piradat mouz odesca aeros generalul Dimas, rom certos am probleme cu mogoareba și da gaga etos qualoferi imistvis rom jariskat sebma aseve mokhalakeebma dacilma samkhedroba muakherkhon territoriis datoeba sakmaod emotsiuri iqo mati aktsia isini tsitlat cheghebili khelebit sakhit da 60-it gamovidnen ukrainashi ukrainis dedakhalakis tsentrshi da tkves rom qualoferi unda gaketes mati kvrebis da zmebis dasakhmareblat mat aseve mimartes shertebuli shtatebis prezident saertashevisos sazogadoebas da absolutrat qvela organizațiile, visează să rezolve am problema și chartul. Winda, mi-am martat certașul să se zgâde o băsdem soplu liderul. Suisa ce uzlia gâhnen garant ora biram camoi guanun chueni xalchi Mariupolden. Mi-am martat chueș prezidentat. Vizit a câteb scola persra ce uzlia magram vtxod gâh câteș ce uzlia belit. Chueș ast aula bisez cu jera de cu jera rom es moxteba rom chueni xalchi gader ceva. Visi mir dojenu. Telmam soplu munda gai gostam. Telim soplu unda dagvich maros. Chemik Maria xlaris Mariupolshi. Ix sashineli situația. Arab Hali saglobi halchi hoțeba. Ic pevrim și dobiani mocalakea, mat dahmare bastirdebat. Imita nu da gamu ahtion, tore uare sic neba vidre bucea. Inače eta budit huže bucea. Naše pismo napravljeno pri Ce n-am țărilit, mi-u martaut prezident da ih maros hoela. Mesame și oama vali coegana ic neba estu schua saerte și oriso organizația. Citeli joari, schua de schua compensia. Romova herhot Mariupolidan halchis gamuana. Ic hoțebian ceni mame bit, mebi, mrebi, șulebi. Am țărilit, vithot Mariupol. Ucanescneli zale bi stațuas. Როგორც მოისმინეთ, ისინი ამბობენ, რომ თუ დაგვიანდება და საათები და წუთები მათთვის ახლა გადამწყვეტია, შესაძლოა ბუჩაზე უფრო უარესი სცენარი მივიღოთ. Კიევის დედაქალაქიდან მათ მოგვიანებით გადაინაცვლეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და დატოვეს წერილი ვლადიმერ ზელენსკის სახელზე. ისინი პრეზიდენტს ეუბნებიან, რომ იციან მათ, რომ ზელენსკი ახლა ყველაფერს აკეთებს, თუმცა მათ უნდა თანხონ, რომ ზელენსკიმ გააკეთოს შეუძლებელი ჩვენ სასწაულების გუჯერა, აი ესეთი იყო დღეს აქციის მონაწილეების მთავარი გზავნილები. Rațe cheba schua vitarebas, romelis cheba Mariupol și Arsebul vitarebas, azovstalis karhana și dres garțul da pot oromoșit aris zalian zimem dgomareoba, sahuli rogorț oanan pirdapir mizaze, daceli samhedroobi, matnațul sarakus, idurabi, națeli imdena zimem dgomareoba și adamuțul sare și adaceli dovertzgada adgilde bianisini, mataraktaranairi, amali, arakut sa medicină dahmareba, da catastroful imdgomareoba, adgilbriu heli suplema obzum, matanetatim opeba dahlobit, uriata si adamiani, da isinic arian zimem dgomareoba și mitovrom, sakobisec, clis maragi, pact obriva damuțurulia. Tamar, Kievshi arsebul mdgomareobaze minda rom kitkho ra khteba akhla Ukrainis dedakhalakshi ra vitareba. Kievshi da Kievis olkshi akhla aris shedarebit simshvide, tumtsa qovel dghe dgheshi randomjerme ismis gangashis khma, ai ak randomime satis in iqo sahaero gangashis khma, chota khnis tsin, magram nu jerjerobit simshvidea, magram miukhedavad amisa khelisufleba mouzqodebs Kievis mokhalakeebs rom tu is არიან ქალაქ გარეთ და იმყოფებიან უსაფრთხო ადგილზე არ იჩქარონ ქალაქში დაბრუნება იმიტომ რომ კიევიც არ არის რა თქმა უნდა უსაფრთხო ადგილი არავისთვის. Მადლობა თამარ, თამარ ურუშაძე საუბრობდა უკრაინიდან პირდაპირ ეთერში, რომელიც ზურა მანაგაძესთან ერთად კვლავ განაგრძობს მუშაობას კიევში.
Azovstalidan, șesadulam, șidobiani, mokala, kebis, evacuația, ganhorcel, de samas, gairoși, atschadeben, organizația și generalul im Dimnis, Antonio Guterres, și da rusetis, prezidentis, șehodris, ședegebze sau vrumenta ambovenlom. Putini, princip și datac, da gairo stați, teligiuri sa, tașorisul comitatis monatilovas, Mariupolis, azovstalis, catnidan, mokala, kebis, evacuația și. Antonio Guterres, ma Ucraina și humanitarul vitareba, tavar gamoțovat da asaheva. America șerte bolistate bista audat sui sam ministrom Stuttgartci, America șerte bolistate bista Europoli Sardlovi, sta bina și Ucrainii stuis sam hedro dahmare bis mico de bisada coordinații centri de apudna. Ucrainii da sahmare bla cec mili centri coordinația zgauțaus, state bis mocau și rede partnior ormut zemet cu ecanas. State bista audat sui smdivnis Lloyd Austinis informații, cgupi, tueși, ertel și egribeba. Didi Britanetis sagareu sakmeta ministri dasavlel mokavshirebs moutsodebs Ukrainas samkhedro tvitmklinavebi da sva mdzime sheiaragheba miatsodon. Dasavluri mediis tsnobit khval dagegmil gamosvlashi Britanetis pirveli diplomati soret Ukrainis tavdatsvistvis mkhardacheris gaurmagebis autsileblobas gausvams khas. Განაპირობა თუ არა უკრაინის ნატოში გაწევრიანებისადმი ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა რუსეთის მიერ ომის დაწყება. Კითხვას შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი პასუხობს. ენტონი ბლინკენი აცხადებს, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრა არასდროს იყო უკრაინის ნატოში გაწევრიანების პერსპექტივასთან კავშირში. მისი თქმით, მიზეზი პუტინის რწმენაა, რომ უკრაინა არ იმსახურებს იყოს სუვერენული და დამოუკიდებელი ქვეყანა. აქვე ბლინკენი აცხადებს, რომ უკანასკნელ წლებში რუსეთი თავს დაესხა ქვეყნებს, რომლებიც არ იყვნენ ნატოს წევრები. Rusebi Niderlandebshi vegar chavlen. Kveqanam Rusetis Federatsiis mokhalakhebistvis turistuli vizebis gatsema sheachera. Ase pasukhobs Amsterdami Moskovs, romelmats kveqnidan 15 niderlandeli diplomati gaadzeva. Chotakhnit adre Niderlandebidan 18 rusi diplomati gaadzeves, rasats Rusetshi niderlandeli diplomatebis persona non gratat gamotsvadeba da shemdeg gaadzeveba mokva. Moscovii sancțiile უწესებს დიდი ბრიტანეთის პარლამენტის წევრებს რუსეთში შესვლა აეკრძალა 287 ადამიანს. Sergei Lavrovis უწყებაში განმარტეს, რომ გადაწყვეტილება ბრიტანეთის მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან რუსეთის საწინააღმდეგო განცხადებების პასუხია. Ცოტა ხნით ადრე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ქვეყანაში შესვლა ბორის ჯონსონსა და მთავრობის სხვა წევრებს აუკრძალა. Gagdebamde, gastreba, rusetmam, sopliot, urizbis, organizația, datova, tumca, es, mașin, roca, cu ecnebi, rusetis, eurobi, șecerebi, sagit, zec, engi, spras, gegmaugne. Gasulis proces, ertiteli, da, șirda, amitom, asamblea, ruset, status, main, ce ucereps, kairos, sopliot, urizbis, organizații, generalul, im, divan, izurab, ololika, șuli, imedoneps, es, sfasa, ertașoris, organizație, vistuis, magaliti, iknebam, mitropulebam, ololika, șuls, madloba, ugoe, gada, uhada. Საქართველოში რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს გვერდს ვერაულიან აცხადებს საქართველოს მთავრობის მეთაური ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, არც ერთ იურიდიულ თუ ფიზიკურ პირს არ მიეცემა უფლება, რომ გამოიყენოს საქართველოს ტერიტორია სანქციების გვერდის ავლისთვის. მისი თქმით, ეს არის საქართველოს ხელისუფლების პრინციპული პოზიცია. Sportului boicoti grzeldeba, ruset, soriata, soțda, samitlis, inulis, hockey, soplio, campionatis, masmin, zlobi, supleba, ceamoiftom. Ganshadeba, inulis, hockey, sajakta, șoriso, federația, oficial urat, gaucela, turniri, Sankt Peterburg și momovalitlis, hutidan, soțda, ertimaisis, chatritunda, gamartuliko, federația, rusetisa, da, belorusis, erunul, da, sakobriv, nagrebeps, organizații, smir, gamartul, turniri, psimonatleobis, mirebața, ugzala. Rus da Belarus sportsmenebs monatsileobis upleba chamoertvat Wimbledonis turnirzets. Wimbledoni pirveli sačoburto turniria, romelmats mzgavsi gadaqvatileba Ukrainashi mimdinare samkhedro agresiis gamo miigo. Კაცების მსოფლიო რეიტინგის 30 საუკეთესო ჩოგბურთელს შორის 4 რუსი სპორტსმენია, მათ შორის მედვედევი და რუბლიოვი. რაც შეეხება ქალ ჩოგბურთელებს, ტოპ 40 ჩოგბურთელს შორის 5 რუსეთის წარმომადგენელია. მსოფლიო რეიტინგის საუკეთესო 20-ეულში 2 ბელარუსი ჩოგბურთელი შედის. Rusetii ისევ იმუქრება სპეცოპერაციის ყველა დავალება შესრულებული იქნება, ამბობს რუსეთის პრეზიდენტი. Ვლადიმერ პუტინმა ისე თქვა, რომ თუ უკრაინის მოვლენებში ვინმე გარედან ჩაერევა, კრემლის პასუხი სტრაფი იქნება. Ჩვენ ამისთვის ყველა ინსტრუმენტი გვაქვს და თუ საჭირო გახდება, ჩვენ მას გამოვიყენებთ, აცხადებს აგრესორი ქვეყნის პირველი პირი. მინიშნებები ბირთული იარაღის შესაძლო გამოყენებაზე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმაც გააკეთა. Если кто-то
подчеркну еще раз. Туин мегаре дангадат, вот шайриус мим динаре моле непшида, чуэн твис шекмия стратеги улисах из миугэбэл сабтхэпс, унда и цоднен ром, чуэн и сапасухо дартхма, элвис систрафис, чкарик неба, чуэн амис туиз гуакс хуэла инструменты, исэ тэ биром лэбитац ахла вера, уинда и трабахэпс, чуэн ки трабах сару апиреп, чуэн мат камо уикэнеп, сачиро тугахтэба, да минда амис шесахэп хуэла митсодэс. Молниеносными. Virtual omșii cu elam careți agheb, s-a sepasuhob să americi șerte bulistate, vis taudat suism divane rusul mucaras. Lloydostini ați cadep strom ritorica, zalian sașiși, da ara seriozulia. Moscovis mucaras, ehma urebian, did britanici, zgartene bulisam post taudat suism ministrist kmit, rusetis prezident sarunda David Lestrom, britanetis same po plots, virtuali șesat zreblobis gamokane bașeudia. Ara ert halt cuirom aset ritorica, zalian sașiși, da ara vis gamokeba. Ara visunda virtuali omis nahua. Ეს ომი ასადაც ყველა მხარე წაგებულია. საშიში რიტორიკა აშკარად უსარგებლოა, რაშიც ჩვენ არ ჩავერთვებით. Საეჭვო ხანძრები რუსეთში ოკუპანტი ქვეყნის სტრატეგიული ობიექტები იწვის. ნავთობაზა, აეროდრომი, სარკინიგზო მაგისტრალი, სამხედრო კომისარიატები და პოლიციის განყოფილებები. საერთო ჯამში რუსეთის ფედერაციის 18-ამდე ოლქში მოულოდნელად გაჩენილ ხანძრებს ებრძვიან. Ucrainis მოსაზღვრე რუსეთის სამ რეგიონში აფეთქებების შესახებ ინფორმაცია ვრცელდება. Აფეთქებას ხანძარი მოყვა ბელგოროდის ოლქის სოფელ სტარაია ნელიდოვკაში უკრაინის საზღვრის ჩრდილოეთით დაახლოებით 15 კილომეტრის დაშორებით მდებარე საბრძოლო მასალის საწავში. Აფეთქებები ხმა ისმოდა კურსკის ოლქშიც. აფეთქებამდე ორი დღით ადრე კი რუსულმა მხარემ გაავრცელა ინფორმაცია, რომ კურსკის ოლქის სოფელ ბოროვსკოეში რუსმა სამხედროებმა ორი უკრაინული დრონი ჩამოაგდეს. Ucrainis მოსაზღვრე რუსეთის რეგიონში დაახლოებით 26 ნავთობაზა მდებარეობს. Ქალაქ ბრიანსკში, რომელიც უკრაინის საზღვრიდან დაახლოებით არის 154 კილომეტრში, ხანძარი გაჩნდა ნავთობსაცავში. Როგორც რუსული მედია ავრცელებს ინფორმაციას, ბრიანსკის რამდენიმე რაიონში მოხდა აფეთქება, რასაც შემდგომ ხანძარი მოხვა. Ამავე ინფორმაციით ხანძარი გაჩნდა იმ ტერიტორიაზე, სადაც თავდაცვის სამინისტროს მთავარი სარაკეტო საარტილერიო სამართულო 120 არსენალის კუთვნილი სამხედრო ნაწილია განთავსებული. მაშველებმა ირგვლივ მცხოვრებლების ევაკუაციაც განახორციელეს. Საბრძოლო მასალების საწყობი დაიწვა ბელგოროდის ოლქშიც, რომელიც ასევე უკრაინას ესაზღვრება. ოლქის გუბერნატორის თქმით, ხანძარს წინ უძღოდა აფეთქებების ხმა, როგორც სხვა შემთხვევაში ავრცელებს რუსული მედია ამას. ბელგოროდში ხანძარი გაჩნდა კომპანია როსნეფტის ნავთობის საცავშიც. რუსეთის ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ობიექტზე შეტევა განახორციელეს უკრაინულმა მხარემ. საუბარი არის ვერტმფრენებზე, უკრაინულ ვერტმფრენებზე. რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებმა საზღვრის პირა ტერიტორიებზე მდებარე საწვავის საცავებს და სახმელეთო ობიექტებზე თავდასხმაში უკრაინული მხარე არაერთხელ დაადანაშაულა. უკრაინის სამთავრობო უწყებების განცხადებით, ბრალდებების მიზანი ანტიუკრაინული განწყობების გაღვივებაა. კრემლში მოულოდნელი ხანძრების ურთიერთკავშირს იკვლევენ ახლა. კიევში კი არ გამორიცხავენ, რომ რუსეთის ფედერაციაში მასობრივი ხანძრები შესაძლოა პარტიზანული ომის დაწყებაზე მიანიშნებდეს. სავარაუდო პარტიზანულ თავდასხმას უკავშირებენ რუსეთის მიერ მხარდაჭერილ დნესტრის პირეთში განვითარებულ მოვლენებსაც. Ситуация იძაბება უკრაინის მეზობელ მოლდოვაშიც. ბოლო დღეებია დნესტრისპირეთის თვით გამოცხადებული რესპუბლიკის დე-ფაქტო ხელისუფლება სხვადასხვა ობიექტზე დაუდგენელი პირების თავდასხმების და აფეთქებების შესახებ უწყება. ქვეყნის პრეზიდენტი მაია სანდუ მომხდარ აფეთქებებზე პასუხისმგებლობას შიდა დაპირისპირებულ ძალებს აკისრებს, რომლებსაც სიტუაციის დესტაბილიზაციის ინტერესი. Ucrainis დაზვერვა კი პირდაპირ ამბობს, რომ დნესტრისპირეთში მომხდარი ინციდენტი რუსეთის სპეცსამსახურების მიერ იყო დაგეგმილი. Тираспольში დისლოცირებულმა რუსულმა არმიამ უკვე საბრძოლო მზადყოფნაც კი გამოაცხადა. Საუბარია 8000 სამხედრო მობილიზებაზე. ახლა ამ თემაზე ისაუბრებს კურიერის ჟურნალისტი დავით საგარელი, რომელიც უერთდება ჩვენს ეთერს. დავით, საღამოშვიდობის. დავით, უკრაინის სამხრეთზე კონტროლი, ეს კიდევ ერთი გზაა დნესტრისპირეთისკენ, სადაც ასევე ხდება რუსულენოვანი მოსახლეობის შევიწროების ფაქტები. ეს არის რუსი გენერლის რუსტამ მინაკაევის სიტყვა. ფაქტია, რომ რუსეთს თელსაც
გაძლევს აწყობ სიტუაციის გამწვავება მის მიერვე მხარდაჭერას საპარლამენტო რეგიონში. მოგვიყვი რა ვითარება არის ახლა. დიახ, ბუნებრივია უკვე ისმის პირველი ბრალდებები არაღიარებული ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან, ისინი აცხადებენ რომ დღეს მაგალითად უკრაინელებმა გაუჩვეს რამდენიმე უპილოტო საფრენი აპარატი მათი შეიარაღების საცავის მიმართულებით, თუმცა დროულად მოხდა მათი განეიტრალება, ჯერჯერობით ამ ბრალდებას სხვა მუქარა აღარ მოყოლია არაღიარებული ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან და უცნობი არის თუ რა ნაბიჯებს გადადგამენ ისინი ამ ბრალდების შემდეგ. თუმცა ფაქტი არის რომ მოსახლეობა არის პანიკაში, ისინი ღელავენ და საკმაოდ დიდი საცობები იქნება, ისინი ცდილობენ გადავიდნენ მოლდოვის კონტროლირებად ტერიტორიაზე, რამდენიმე კილომეტრიანი რიგები არის ეგრეთ წოდებულ გამშვებ პუნქტებთან, აი კადრებშიც ჩანს ახლა რა ვითარება არის და ეს ადამიანები საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ პუტინის მიერ არის მოწყობილი ეს პროვოკაცია, პუტინი ცდილობს მოლდოვა ჩაიტრიოს ამ კონფლიქტში, ეს გააკეთოს ეგრეთ წოდებული დნესტრის პირატის სახით და ასევე საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ საკმაოდ ხშირია ფაქტები, როდესაც კაცებს აჩერებენ ქუჩაში ფორმიანი ჯარისკაცები, ფორმიანები და ისინი გადაყავთ ეგრეთ წოდებულ კომისარიატებში, რის შემდეგაც უკვე აიძულებენ უკრაინის წინააღმდეგ ბრძოლას. დავით, სეპარატისტული რეგიონის ეგრეთ წოდებული ხელმძღვანელი ხელს უკრაინისკენ იშვერს და აცხადებს, რომ შეტევების კვალი უკრაინისკენ მიდის. როგორია საერთაშორისო გამოხმაურება ამ საკითხზე? საკმაოდ დიდი რეზონანსი ამას ჯერჯერობით არ მოყოლია. ერთადერთი განცხადება დღეს გააკეთა ლოიდ ოსტინმა. ის ამბობს, რომ სიტუაცია საკვირდებიან, სიტუაცია უთუოდ საინტერესო არის, უყურებენ, აკვირდებიან, ფოკუსში არის სიტუაცია და ასე გაგრძელდება მომდევნო დღეებშიც. პრეზიდენტის განცხადება, მოლდოვის პრეზიდენტის განცხადება უკვე მოისმინეთ, თუმცა ამასთან ერთად მან კიდევ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ 30 წლის განმავლობაში მოლდოვის არმიას არანაირი გადაიარაღება ან სხვა სახის წვრთნებში მონაწილეობაც არ მიუღია და ფაქტობრივად ის არ არის მზად იმისთვის, რომ ჩაერთოს კონფლიქტში, მას რესურსი არ გააჩნია არც ცოცხალი ძალის კუთხით და არც შეიარაღების კუთხითაც. რაც შეეხება უკრაინელებს, უკრაინელებმა როგორც უკვე აღნიშნეთ, ისინი ამბობენ, რომ მოსალოდნელი არის ასევე სარაკეტო იერიშებიც მომდევნო დღეებში რუსეთის მხრიდან. ბუნებრივი ამ ყველაფერს გადააბრალებენ შემდეგ ოფიციალურ კიევს და ითქვენ, რომ აი კიევმა დაიწყო მოლდოვის ტერიტორიის დაბომბვა და უკვე მოხდება ასე ვთქვათ მათი პროცესებში ჩართვაც. რატომ ხდება ეს? საინტერესო არის შევხედოთ რუკას. ანუ რუსეთი ცდილობს ყირიმიდან ქონდეს უკრაინის სამხრეთით, აი ხედავთ ალბათ როგორ გზაზე გასვლას ცდილობს ის, ხომ, ტირასპოლამდე. საკმაოდ დიდი ფართი არის ხერსონი, თითქმის დაკავებულია, როგორც ვთქვით, უკვე რეფერენდუმის ჩატარებასაც აპირებენ ჯერჯერობით. ოდესაც გას მედგრათ, ასე ვთქვათ, ოდესაც ვერაფერს, კი, ვერაფერს აკლებენ ჯერჯერობით, თუმცა ეს არის მათი მიზანი და ამის შესახებ რუსეთის სამხედრო ხელმძღვანელობა საკმაოდ ხშირად საუბრობს და ისინი ცდილობენ აი ეს ტერიტორია დაისაკუთრონ და საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს აკონტროლებენ, როგორც ხედავთ, შავი ზღვის აკვატორიისა. ეს არის მათი მთავარი მიზეზი. ბუნებრივია არის ეს ერთგვარი სადამსჯელო ბრჭყალებში ღონისძიებაც მოლდოვის წინააღმდეგ, რომელმაც, როგორც ვიცით, საკმაოდ გამოავლინა ინტერესი ნატოში ინტეგრაციასთან დაკავშირებით და სულ უფრო ხშირად ისმის მოლდოვის მხრიდან, კიში ოფიციალური კიშინევის მხრიდან საუბარი იმაზე, რომ მას სურს გახდეს ალიანსის წევრი და სავარაუდოდ პუტინმა გადაწყვიტა, რომ ეს სურვილი დააკარგვინოს ოფიციალურ კიშინოს. ესეთი ვითარება არის ახლა იქ და მეორე, რის თქმაც მინდოდა და მოვინიშნა, სხვათაშორის ალექსეი არესტოვიჩმა დღეს გააკეთა საკმაოდ საინტერესო განცხადება ერთ-ერთ გადაცემაში სტუმრობისას. მას კითხეს, შესწევს თუ არა უკრაინას ძალა, რომ პირობითად გაუძლოს დნესტრის პირას ან გადავიდეს კონტრშეტევაზე. არესტოვიჩმა თქვა, რომ ეს არის ბუნებრივია მოლდოვის სუვერენული ტერიტორია და ამ განცხადებებზე ის სუვერენარი კომენტარს ვერ გააკეთებს, თუმცა თუ კი იქნება მოლდოვის შესაბამისი მიმართვა, ისინი მზად არიან, მე ციტირებას მოვახდენ, აი ესე თითის დაწკაცუნებით, სამი თითის დაწკაცუნებით დაიკავონ დნესტრის პირეთის ტერიტორია. როგორც ჩანს, უკრაინელებიც მზად არიან იმისთვის, რომ რაღაცა პროვოკაციები იქნება მოსალოდნელი ამ მხრიდან. იმედია რუსეთი ამ გეგმას ვერ მიახსოვს. მადლობა, დავით საგარელი საუბრობდა კურიერ პიესის პირდაპირ ეთერში. მადლობა დავით. დავითმა აღსენა ის, რომ რუკაზეც ნახეთ, თუ როგორი არის რუსეთის ინტერესი ახლა ომის ეგრეთ წოდებული მეორე ფაზის დროს და სხვათაშორის მაშინ, როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, ის არსაუბრობდა სამხრეთზე, უკრაინის სამხრეთის დაკავებაზე. ახლა რუსი გენერლები ღიად საუბრობენ იმის შესახებ, რომ მათი მიზანი არის არა მხოლოდ აღმოსავლეთზე კონტროლი უკრაინის, არამედ სამხრეთიც კი.
Machoris, Nakatrom, Dnestri, Spiret, Amdero, Mibides, Ruseti, Auzilebelia, Gaiaros, Hersoni, Shemdega, Nikolaevi, Aseve, Odessa, da, Agmosudes, Dnestri, Spireci. Herson și Romelic, Ruseț, ocupirebuli, aux, adilobriu, mai greț, odebuli, referendumis, da, Rusetis, ocupațis, ținagde, și dobiani s-a protestat acția Gamartes, Rusma, ocupante, ma, acția Tremsadeni, Gazisada, Ahmovan, Manatobeli, Umbarebis, Gamok, nebiți darbies. Cel deva informația dașau bulebis și sahebați. Ține sare informații dașau da otrie de mine maciori samot de tertmedit liscali. Ocupații sați în armă de go acție, adres Dilidan Mimdinarov, de sare spiruali acție romelic rusetis ocupații gasa proteste blat hersonis mosahleobam gamarta. Rusma sam hedrobam zgausi acție pe gasul licuire bizgarmoloba și sfada sfa region și ramden germe de arbies. Umaglesi Rada ადამიანის უფლებათა კომისარზე დაყრდნობით მედია ავრცელებს ინფორმაციას, რომ პირველიდან 10 მაისამდე რუსები ხერსონის ოლქში ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარებას აპირებენ. Სწორედ ეს არის ადგილობრივების პროტესტის მთავარი მიზეზი ახლა. 36 წელი ჩერნობილის კატასტროფიდან საბჭოთა კავშირის ბირთვული მემკვიდრეობის საფრთხე ახლაც რეალურია. Ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტო ელექტროსადგურში რადიაციის არანორმალურ დონეზე საუბრობს. სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა რაფაელ გროსიმ ჟურნალისტებს განუცხადა, რომ რუსეთის მიერ ტერიტორიის ერთკვირიანი ოკუპაცია იყო ძალიან საშიში. Რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ჩერნობილის სადგური ომის დაწყებიდან პირველივე დღეს 24 თებერვალს დაიგავს. Ruseț ar avea suplimă așantajos în sopliu, ambos Volodymyr Zelenski. Ucrainis prezidenti ucue șefta atomului energiei Sartașorisos agentos Armomadgen Leps Romlevic, Ucrainas rusului dabombuis ședegat dazianebului atomului electrosadgurevis Agdgena și Daehmarebian. Sagentos directorma Volodymyr Zelenski stan preskonferenția zeganat scadarom zian iaris șesamcnevi da ahla misi șepaseba mimdinareops. Energo atom și cheiat scadebendrom rusetim soplios clau birtfuli catastrofii saptristina și ahenebs. Ucrainis sahamte po atomuri energom წარმოებელი კომპანიის ცნობით, რუსულმა რაკეტებმა ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს საჰაერო თავდასხმის დროს დაბალ სიმაღლეზე გადაუფრინეს. Energoatomში აღნიშნავენ იმასაც, რომ იქ სადაც ბირთვული ობიექტები და დიდი რაოდენობით ბირთვული მასალა არის განთავსებული, მსგავსი მანევრები უზარმაზარ რისკს წარმოადგენს. Energoatomის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ ერთ-ერთი მათგანი საფეთქებაც კი მსოფლიო კატასტროფას გამოიწვევს. Rusului სამხედრო ieri și Ucrainis ჩრდილოეთში 35 დღის განმავლობაში გრძელდებოდა. Am periodul ocupantebma arerti სამხედრო დანაშაული ჩაიდინეს. Bucha-ში, Irpen-ში, Gostomel-სა და სხვა დროებით ოკუპირებულ რეგიონებში მომხდარი ტრაგედიები ეტაპობრივად საჯაროვდება. Ასეთი არის ჩერნოგოვის ოლქის სოფელ Იაგდონაიას მოსახლეობის ისტორიაც. Ირკვევა, რომ მთელი სოფლის მოსახლეობა რუსმა სამხედროებმა სკოლის სარდაფში დაატყვევეს. 350 ადგილობრივი ორიდან 31 მარტის ჩათვლით იმყოფებოდა სარდაფში რამდენიმე ოთახში გამოკეტილი. უკრაინული მედია ავრცელებს კადრებს, სადაც ჩანს რა პირობებში უწევდათ ცხოვრება ტყვეებს. Თავისუფლება აღკვეთილებს შორის იყვნენ ბავშვებიც. ყველაფერი, რაც ერთი თვის განმავლობაში იქ მოხდა, ტყვეებმა სარდაფის კედლებზე დაწერეს. Scolis este șenoba, sopel, jagodnaia și ocupațism zime istoria sinahaus. Șenobis este kedeliki, samhedro dan șaulis pactebs. Rusii samhedro ebis ucraineli tvoebi, caris hel marginiv, im adamiane bisahelep certnen, vinc tvoeba și da ihupa. Marchnivki, vinc canscoebuli, azris gamo, mohuce bisada bavșobis tu alții dahvites. Ertit vizgan molobaji, ocupantebma adgilobrivi, sama samoci adamiani. Scolis ardap și ceaketes, da tavi supleba ucan. Იხოცებოდნენ 60-80 წლის მოხუცები, რომლებიც ვერ იტანდნენ იქაურ გარემოს, უჰაერობას. Წარმოიდგინეთ, მთელი დღე სკამზე ისხდნენ, უმრავლესობას არც კი ეძინა. Наших людей розстрілювали. Чені мезобелі дахрутес 30 წლის ბიჭი არაფრისთვის ესროლეს და მორჩა. Სარდაფში გამოკეტილებს არ ჰქონდათ საკმარისი ჰაერი, ამიტომ კედლების დახრეტა მოუხდათ. იხსენებენ, რომ ზოგჯერ საღამოობით სკოლის ეზოში გასვლის და ჰაერის ჩასუნთქვის უფლებას აძლევდნენ. Თუ გარეთ ყოფნისთვის მეტ დროს ითხოვდნენ რუსი ჯარისკაცები ცეცხლს უხსნიდნენ და კლავდნენ. Ახლა უკვე ყოფილი ტყვეები ამბობენ, რომ თუ ადამიანი ღამით კვდებოდა დილამდე ცხედ
ხედარი ცოცხლების გვერდით სარდაფში ესვენა. ოკუპანტები მიცვალებულებს საერთო სამარხში ასვენებდნენ. Იქ ახალგაზრდა ბიჭების გვამებია, ძმები შევჩენკოების, ტანია ძგაქრა, არც ლენა, არც ტოლიკა, დაახლოებით 5-6 ახალგაზრდა, რომელსაც ჩვენ ვიცნობდით, დაღუპულია. ჩვენ უბრალოდ ჰაერი გვინდოდა, ისინი კი სროლას იწყებდნენ, თავს სარდაფში გაქცევით ვშველოდით. Sardabshi 5 otaghi iqo, zogi didi, zogi patara. Adgilobrivebi tskhovrobnen Derepanshits, shenobashi kvishis iataki iqo. Tqveebs muqaos qutebze ezinat. Periodulat ar iqo elektroenergia. Sapirpareshoshits shesulis uplebas qovoltvis aradzlebdnen. Xandakhan kars araghebnen da sapirpareshoshi tsasula randomime dghis ganmavlobashi sheuzlebeli iqo. Svadasva ghrma ch'urchels viqenebdit 350 adamiani. Tsarmogidgeniat es ra aris. 35-ma adamianma 5 kvadratul metr otakhshi erti tve gavataret. Dghe viskhedit, game phexebs ertmanets valagebdit. Adamianebi romlebis Derepanshi tskhovrobdnen an saerto otakhshi iqnen, damtskhdrebs ezinat. Sardabshi unda tsagiqvanot o mitkhre jariskatsma, romelmats sakhlis kari da panjrebi chaamsxvria, aravis araperi auxsnia. Ise meshinia dghemde mgonia rom dabrundebian. Tqveobas gadarchenilebi ixseneben rom sakobs rusi jariskatsebi azlevtnen, Orkovs papas dgheshi ertkhel. Orkovs papas guazlebnen dgheshi, tepsze elaga. Iset sakhes viqebdit itkos vch'amdi, rom mistvis mimetsa ulupa. Shech'amda da ambobda, bebia kidev minda ch'ama, ver davnaqdi. Itit ra sashineleba, rodesats araperi gaqs mshieri shvili-shvilistvis misatsemat. Skolis sardapis karze, ertitvis kronologia aghtserili, romelits sruldeba tsarzerit. 31-chi ch'venebi movidnen. Rusetma, Polonetsa da Bulgarets gazis mitsodeba sheuqvita informatsia sadastureps ofitsialuri Varshavats da Sofiats. Moskovis gadaqvatilebis mizezad gazis sapasuris rublshi gadaqtaze uars asakheleben. Polonets bunebrivi airis sakmarisi rezervi aqs, Bulgareti ki ukve ezebs alternativas. Rusetidan importirebuli gazis sapasuris rublshi gadaqtas arapirebs arts Austria. Tamar Nutsubidze uertsdeba akhla Kurier EPS-is ethers. Tamar, sagamshvidobisa. Ra ganzxadebebi ketsdeba Brusselshi Rusetis mkhridan gazit shantajtan dakavshirebit, risi miqtseba surs am gzit Putins. Davitsqot subolo informatsiit, sul chota khnis tsin gaxta tsnobili rom or shabats 2 mayis gaimarteba Evrokavshiris tsevri kveqnebis energetikis ministrebis sagangebo shekhvedra. Am shekhvedris mizani ratkma unda aris arsebuli vitarebis ganxilva mjeloba amaze da aseve sapasukho nabijebze. Ra chekheba imas tu ra gamokhmaureba aris Brusselshi da ra aris Kremlis mizani Brusselshi ის აზრით ევროკავშირის პოლიტიკურ დედაქალაქში ვარაუდობენ და ამბობენ რომ ვლადიმერ პუტინის რეჟიმს სურს ევროკავშირის ერთიანობის დანგრევა. Არასდროს ასე ერთიანი ევროკავშირი არ ყოფილა. ყოველდღე აფიქსირებენ აი ამ პოზიციას ორგანიზაციაში. ისინი ამბობენ რომ ყველა ქვეყანა გაერთიანებულია ერთი მიზნის გარშემო, ეხმარებიან უკრაინას და გარდა ამისა ცდილობენ მაქსიმალურად შეასუსტონ რუსეთი. Ასევე ხას უსვამენ იმ ფაქტსაც, რომ გუშინ რამშტაინის სამხედრო ბაზაზე გაკეთებული განცხადებებიც რუსეთისთვის იყო მიუღებელი, რადგანაც არამხოლოდ პოლიტიკურად და ფინანსურად ეხმარება ევროკავშირი უკრაინას, არამედ როგორც იცით, პირველად ორგანიზაცია ლეტალურ იარაღს არაწევრ ქვეყანას აძლევს და რამშტაინის ბაზაზე ასევე ცნობილი გახდა, რომ იქნება მძიმე შეიარაღება, მძიმე ტექნიკა მიწოდებული ევროკავშირის წევრი ქვეყნებისგან, ასევე გერმანიამაც დაანონსა გეპარდების მიწოდება, რაც სულ ახალ სხვა დონეზე გადადის უკრაინის ურთიერთობის ევროკავშირთან და სწორედ აი ამ ყველაფერს უკავშირებენ რუსეთის მხრიდან მორიგ შანტაჟს. სწორედ შანტაჟის სიტყვა იხმარა დღეს ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა თავის საგანგებო ბრიფინგზე, როდესაც ის გამოეხმაურა გაზპრომის გადადის
dat scotilebas, igive azrisari, scotașori, ucrainis prezidentit, Volodymyr Zelenski, tavis ganshadebașit, cuarom, misia azrit, rusetis mizaniaris, eurocavșiris, ertianobis, dașla, isam bobstrom, putis sursaram, holot, ucrainis teritoriu, bizdak aveba, aramed, mas surs, globalurat, democratist, inamdeg, brzola, da, seve, eurocavșiris, aeseti ertianobis, inamdeg, ibdzuis. Dres, aseve, s-a interesat statia gamoa, cuarna, Bloombergma, da, am statia și jurnalist, abi, eseti informația sau celebendrom, otri, compania, bunebrivi, airis, șemschidulma, compania, Gazprom, rublep și gada uhada uco sa pasuri holo, ati compania zadaris rublep și gada ihados sa pasuris, oret eșecit hoada usuez dres sa gangebo briefing ze eurocomisis prezident, rodesat man, tkuarom Gazprom izgadat hoat ileba, kidevert hala čueneps ramdenat arasando partnioriaris ruseti, da kidevert hel a čueneps tel eurocavșir ramdenat nișnulovania racheid leba male eurocavșiri gahtes Tamouk idebeli rusetis energomat areblebze holo, rache heba, iam kithuastan da kavshirebul pasuhs, ursuna foldel rajen, iam bobstrom, otchmos da čvidmeti procenti, eurokavshiris kontrakt ebisa gazproptanaris gapormebuli, soret iserom, kwekne maunda gada ihadon euro, da tuki, darwe ulikneba, es iroba, am shem tchovashi, is kompanie bi arweven, sankcieps rusetis inandek. The European Commission has been... ჩვენი წესები ძალიან მარტივად გასაგებია. Თუკი კონტრაქტში არ არის გაწერილი რუბლით გადახდა, ეს არის ჩვენი სანქციების დარღვევა. ევროკავშირის კონტრაქტების 97% ითვალისწინებს გადასახადის გადახდას ევროში ან დოლარში. Ასე რომ ეს ძალიან ნათელია. რუსეთის მხრიდან მოთხოვნა რუბლის გადახდის არის მათი ცალმხრივი მოთხოვნა და არ შესაბამება არსებულ კონტრაქტებს. Კომპანიები, ვისაც გაფორმებული აქვთ ასეთი ხელშეკრულებები, არ უნდა დასთანხმდნენ რუსეთის მოთხოვნებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნებოდა სანქციების დარღვევა და დიდი რისკი ამ კომპანიებისთვის. Gazpromis gadacotilebis gavtselebis shemdeg svatashoris dges socialur kselebshis da rusul media resursebze gavtselda informatsia rom titkos Austria da Germania apireben rom rublebi gadaihadon gazis sanatslot ukve komentari gaketda Austriis mkhridan da ikna sruliat uarqopili da soret Austriis kanclerma aghnishna rom es fake newsia da vtseldeba rusuli media sashualebebis mkhridan arts Germania apireps rublebshi bunebrivi airis sapasuris gadaxtas da amastan dakavshirebit araertkhel ikna gaketebuli ganxadeba dghis meore nakhevarshi ki ukve polonetis da bulgaretis mkhareebma tkves rom mat aranaeri kontrakti ar daurgveviat pirikit kontrakti daargvia rusulma mkharem da orive kveqana apireps rom uchiulos rusul mkhares kontraktis daargvevistvis poloneti shedarebit naklebad aris rusul gazze damokidebuli bulgareti upro მეტად, თუმცა ორივე ქვეყანაში ამბობენ, რომ არაპირებენ წამოეგონ რუსეთის შანტაჟს და ამბობენ, რომ დახმარება ორივე ქვეყანას ახლა ევროკავშირის სხვა წევრი ქვეყნებისგან აქვთ. Polonetis gazsatsavebi 76%-ით არის შევსებული. Ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, გაცილებით მეტი ვიდრე სხვა ქვეყნებს აქვს. Polonetი მზად არის სხვა წყაროებიდან შეიძინოს გაზი. Ამჟამად ბუნებრივი აირი გამოიყენება პოლიტიკურ და ეკონომიკურ იარაღად. Ბულგარეთმა გადაიხადა აპრილისთვის რუსული გაზის საფასური. Თუ ბუნებრივ აირში აჩერებენ, მაშინ გაზპრომი დაარღვევს მოქმედ კონტრაქტს. Დღეს მედიაში მთელი დღის განმავლობაში ვრცელდება ასევე სხვადასხვა სახის პუბლიკაციები, სადაც აღნიშნული არის, რომ რუსეთი პირველად არ იყენებს როგორც იარაღს, ისე აი ამ ენერგო რესურსებით შანტაჟს და მაგალითად მოყავთ თუნდაც რამდენიმე წლის წინ სწორედ ამგვარი შანტაჟი რუსეთის მხრიდან, როდესაც რუსეთმა მთელს ევროკავშირს გადაუკეტა გაზი, ასევე იყო მოყვანილი მაგალითები საქართველოსთან 2008 წლის ომთან დაკავშირებითაც. Მადლობა თამარეს თამარნოცუბიძე იყო, რომელიც ბრიუსელიდან საუბრობდა კურიერ პიესის პირდაპირ ეთერში.
Ჩვენ დღეს ბევრი ვისაუბრეთ მარიუპოლზე და ახლა უნდა მოგიყვეთ მიხაილო პურიშევის შესახებ. ეს არის 36 წლის უკრაინელი კაცი, რომელმაც მარიუპოლიდან 200-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია შეძლო. Შიდობიანი მოსახლეობის გამოსაყვანად პურიშევი საპორტო ქალაქში, რომელიც ოკუპანტების ალყაშია და უმძიმესი ვითარება არის, 6-ჯერ შევიდა. Როგორც თავად მიხაილო პურიშევი ყვება, მგზავრობიდან მგზავრობამდე მისი წითელი მიკროავტობუსი ზიანდებოდა, თუმცა მეგობრებთან ერთად მას არემონტებდა და კვლავ ქალაქში ბრუნდებოდა მშვიდობიანი მოსახლეობის გამოსაყვანად. Პურიშევის თქმით, მოსახლეობის ევაკუაცია ისე შეძლო, რომ არავინ დაზიანებულა. Როგორც თავად ყვება, ერთადერთი დაზიანება ნაკაწრია. 36 წლის უკრაინელი მიხაილო პურიშევი თავადაც მარიუპოლელია, ომის დაწყებამდე მას ქალაქში ღამის კლუბი ჰქონდა. Კურიერი პიესი ამით დასრულებულია, ერთმანეთს შევხვდებით პარასკევს. Პარასკევს 22 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის. ნახვამდის.